Pereidneli kartolebi aqaris mtaurobis tamjdomares Tornike Rijvadze shekhvdnen izulebit gadasakhlebuli kartolebi sami shtamomavali samshobloshi Pereidnidan pekhit chamovida. Rogorc mat aghnishnes Pereidnidan Tbilisamde 1500 kilometramde gavla sul 31 dghe moandomes. Tbilisi iseni sakartvelos katolikos patriarkh shekhvdnen ris shemdegats kveqnis svadasva kutkhebs estobnen. Შეხვდით ჩვენებურებს ფერეიდანიდან ადამიანებს რომლებმაც 400 წლის განმავლობაში მოიტანეს ჩვენამდე ქართული სული, ქართული ვაჟკაცური შემართება და ის სიდიადე, რაც ქართულ ხასიათს აქვს. ეს ადამიანები რომლებმაც კიდევ ერთხელ დაგვანახეს თუ როგორი უნდა იყოს ქართველი. ვიჩამუელით ფეხითა 1450 კილომეტრი ფერეიდანიდან წითელხიდის საზღვარამდენა. მაყობრო ექავარ, მადლობა აჭარას ხალხსა, თბილი ხარ და თბილი ხართ, ღმერთს ევარებოდით. მე ჩამოვდივარ საქართველოში შხირათა და ბათუმიში, ახლა ერთი 6 წელიწადში რომ მოვდივარ და მოვდივარ, უყურებ რომ როგორ კარგად ლამაზი კეთდების ჩვენი ბათუმი, ჩვენი სამშაბლო. საქართველო მიყვარს და მინაცო საქართველოს წინ მუშაობს და კარგად მუშაობს, ის კაციც მიყვარს.